აგრძელებთ ურთიერთობას და რასთორია ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და მსურს წარმოგიდგინო ჩვენი გადაცემის სტუმარი უსიმპატიურესი უსაყვარლესი და უნიჭერესი ერეკლე რამიშვილი. მივესალმები და გამარჯობა და ასევე გვესტუმრა ლაშა რამიშვილი. სალამ ჩემ ბატონო, როგორ ძანდა? ესე გეუნები აბსოლუტურად მართალი ხარ, შე როგორ ყოველთვის. აი არტისტი კაცი ხარ, რატო დააგვიან? მე გეტყვი რაში იყო საქმე, ესე იგი მე და ერეკლე გამომივედი ერეკლესთან, სამსახურში იყო, გამოვიყვანე სამსახურიდან და მე ავედით ბებიასთან და ბაბუასთან. მოინახულეთ ესე იგი ბებიასთან. შოკოლადები აუტანეთ და მე წამოვედ გვაჭამადე ესე მაგას. ესე შოკოლადები. რა რა მომე? იქითა გააქვს. ბაღი. სამსახურში კი არა, ბაღშიო. ბაღი იგივე სამსახურია ერეკლე და სხვათა შორის მე ვეკითხებოდი ერეკლეს. შენ არ გეცალა? ხო. რომ გიყვარს მეთქი ლაშას სიმღერები, მამიკოს სიმღერები მოგწონს თქო? იქემ გვიპასუხოს ახლა. გიყვარს მამა? კი. კი. აბა რომელი სიმღერა გიყვარს ყველაზე ძალიან? მოდი ყველა იყოს, იმიტომ რომ ამიკოა და ყველა სიმღერა უნდა გიყვარდეს მისი შესრულებით. კი ბატონო, რა ვიცი თუ რომელიმეს გამოარჩევს ერეკლე. კი ბატონო, მაგრამ მე ზუსტად ვიცი რომ საღამოთი მომხდება ამის გამო. მართა მე საყვედურს. აჰა, ხო. მაგრამ მას არ ძალია ახლა, ის ახლა სამსახურშია, მართლა სამსახურშია, მუსიკის ანგებში თამაშობს, იმას რა ქვია, ბრიგიტას, ხო და ახლა იქ არის რეპეტიციას გადის ახლა ბელასთან. მართა რო აგზელებს, მართა რო აგზელებს შენს გზას გასაგებია, მაგრამ აი ერეკლე შემთხვევაში რა ხდება ლაშა? აი ერეკლე შემთხვევაში ძალიან ისეთი ფატალური შედეგი გვაქვს ამ დარგში. ჯერჯერობით რაღაცა ვითომ გისმენთ თქვენ? ჩვენ გვისმენს. მაგრამ ძალიან არ უყვარს ხოლმე, მე რომ მღერდები სახში რომ ვარ და იამია, ეს დადის ესე ყურებში აქ თითიშებ და მამიკო რაღაცა დაახმა მაგალი ხარ. გაღიზებულია და გაღიზიანებული ესე იგი, ხო? ხო, მაგრამ ჯერჯერობით გადასულია ფეხბურთზე, მე რა იქნება, კაცმა არიცის და ისე ბიჩს ფეხბურთი ძალიან უხდება, რა მე მომწონს ფეხბურთელი ბიჭები. მეც მაგრამ მომწონს, შენ შეხედე როგორ. ეხა მთელი ოჯახი ხუარი მღერებთ, მიუცეთ საშუალება ეკლესო კარგი ფეხბურთელი იყოს და თუნდაც. აი ფეხბურთელი უნდა იყოს, მაგრამ რა გინდა რომ გამოხვიდე? ჩვენი ფეხბურთი. რა გინდა რომ გამოხვიდე მამა? ფეხბურთელი უნდა რომ გამოხვიდე. შენიერი არჩევანია, მე ძალიან მომწონს. თუმცა შეიძლება რომ ჰობი იყოს სიმღერა, იმიტომ რომ ცა მამასა ესეთი ნიჭი აქვს, მრავალ მხრივი, შეუძლებელია რომ არ ხონდეს რა. ეს ნატო ჩემი აზრი არ არის, აი ეთერში რომ ვარ თხოვნების დროს არის უბრალოდ როგორ გადიდებს ხალხი. შენ ხო გიყვარს ეს, რა აი ვადიდებს თაკოს. ვადიდებს შენ სახე. შენ ხალხი გადიდებს და საოცრად უყარხარ ხალხს და ეგ ტერმინები მაქვს, რა ვქნა, მაგრამ ძალიან ბევრი ტერმინები მაქვს. მაგალითად რა არის, მაგალითად სიტყვა მე შენ გაგაღმერთებ, უყვარხარ ლაშას, შენ რა გეცინება, შენ რა, არა გაგიგეთ ტერმინები? უყვარხარ ხო, ახლა კიდე ჩამოთვალე. მოჭი კი ვიტყვი კაცო, რა უნდა მაგას უყვარხარ, არ შემარჭ, არა ეგ არა. კიდე მე ვიცი, კაცი მითი, კაცი ლეგენდა. კაცი მითი, კაცი ლეგენდა. ესეთი გიყვარს ისეთი რაღაცა? ხო, მე კიდე რა გვიძ რა ქვია და ომახიანი საუბარი გიყვარს? ომახიანი საუბარი რა ჩემი მოგონილია ფაქტობრივად. სახში როგორი ხარ? აუ, სახში ვარ, მტრისას დაავისას. სევდიანი ხარ, წყნარი ხარ, ჩუმი ხარ? სევდიანი მთაწმინდა ვარ, იმიტომ რომ უყურე ყველაზე მთავარი რა არის, სახში ხო ჩემი თავი ვარ. და იცლები ანუ გარეთ ენერგიის გარდა. აქ გარეთ როგორ არის უყურე სიტუაცია? გარეთ რო გამოვდივარ, გარეთ ვმუშაო. ხო. და სახლში რო შევდივარ, სახლში ვარ, რომ აბა რამე ხო არ არის კიდე გასაკეთებელი, აბა კიდე რავას გავაკეთებ კიდე ეს. რა გეხერხება ეხა სახლში? ოჯახურა. მარანი ავაშენე რომ ოჯახს დაგატოვებიებს, ისეთი მარანია. ისე ხო მარტო ფოტოებით სამწუხარო. რა ვიცი, დაკპატიჟეს და არ მოხვედი, ხო? როდის დაკპატიჟე? როდის გითხარი, არ მოხვიდე მე. დაკპატიჟე მოხვედი, ესე დაკპატიჟება ვიცი, აი ლაშაც მოდის, ხო? ხო წავიდეთ მარანში, ხო. თქვენ აწყობილ ცხოვრებას გამოვარჯეს. ჩვენ მართლა აწყობილი დუეტი გვაქონდეს. ყოველ პარასკევს და სხვათა შორის მე აღვნიშნე წინა ეთერის დროს, რომ აი ლაშა მეთქი ჩვენს გადაცემაში დააპრემიერებს სიმღერას, ნუ კარგად აქ დაცდილი თქო რა. მე ვფიქრობ რომ კარგად აქ დაცდილი. მეც ასე ვფიქრობ. ბოლო სიმღერა რაც დააპრემიერე და მანამდე რაც იყო ყველა ჰიტია რა და ეს არის ჩემი დამსახურება. მე თქო რა თავდა ბალი ხარ. წყვიტე რომ აღარ ვიყო არ ჭრის. აი ეგრე რა, უნდა მიაწვე ბოლომდე. მარა. მარა. აუ შენი სიცილი არის კარონი. გონია რომ გორში ვიცი და აქ მოდის ხმა. რა ხო, აქ მოდის ხმა, ეკო მოდის. იმიტომ რომ ეს გულწრფელად ვიცინი მხოლოდ მხოლოდ ჩვენთან. რას ლაპარაკობ? და ესე იგი აქვე
გადაცემის განმავლობაში ესე იგი ჩვენ მართავ ახსენეთ ერეკლეს მივესალმეთ საოცარი ბავშვი რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია და მომავალი ფეხბურთელი და მე აუცილებლად გამიხსენე. აი ეს ვიწინასწარმეტყველი და მინდა მოვიკითხო ბელა. აუცილებლად. იცი რატო? იმიტომ რომ ვიცი რომ შენთვის აი ბელა არის ყველაფერი. კი ბატონო, გვაქვს ეგმენიერება. სიყვარულით, ულამაზესი ქალბატონი და აქვე მოდი ახლა გვითხარი, ხო, ისრაელის თემასაც მინდა შევხვდეთ. ასლა ბარაგო. რაც თქვია, მე მივხვდი რომ კოვიდმა და ომმა შენზე არ იმოქმედა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სიმღერები გაქვს ახალი და ისე ნახევარზე მეტი ფეთოს არ შეაგდა რა გავაკეთე. მე როგორ ახერხებ, რა ჩემ შურდა ეს ახლა. არა, მე გეტყვი ყველაზე მთავარს აქ არის რომ მართლა 1 2 3 სიმღერა რომელიც აი ხა პეთოს მასში აქ რა ქვია ჩვენს გიორგი მშვენიერაძეს ყველამიც დედამიწამიც მამკაცი სახელი დაგვარი კომპიუტერში აქ ეს შენახული და ელოდება ხო ინა არა მართლა ყველა სიმღერას მე გადმოიღებს ყველა სიმღერას თავისი დრო აქვს რა თავისი დრო აქვს ყველაფერს ჩემო არა და მე დავამატებდი ლაშა იმიტომ რომ ძალიან ბევრი შემსრულებელი ჩვენს ხოლმე რომ რაღაცა 2-3 დღეში უნდა დაპრემიერ და სიმღერა და ხედავთ აი ინახავს ეს ადამიანი ზუსტ დროს როცა გამოვიდა ხო აი მაისში ხო თოვლზე და აი მაზე თებერვალზე ვერ და ვერ დააპრემიერებ ვერაფერს და ვარსკვლავები თითვლის ხოლმე და წლების მიხედვით დადგება და ბუდო უცებ იცი საუბარი აუცილებლად რომელი დღე არის წარმატებული შენთვის და გადაცემა რადიო ისე სიმღერები თვითონ მოდის მართლა ჩემთან ოღო მართლა თვითონ მოდის ჩემთან და უკავშირდება რაღაცა ეხლა აი ბედის წერას აი რაღაცა ეტაპი მოდის რაღაცა ეტაპი მთავრდება რაღაცა ეტაპი კიდე მოვიდა კიდე ახალი სიმღერა მოვიდა გაიგე რომ დამთავრდა ის ეტაპი იმ ეტაპს ისე რომ მადლიერი ხარ და შემდეგ ამადლიერი აბსოლუტურად მადლიერი ვარ ღმერთის მადლიერიც ვარ შენი მადლიერიც ვარ ფეთოს მადლიერიც ვარ და თამუნაჩი გოგიძის მადლიერიც ვარ და დათო დოიაშვილის მადლიერიც ვარ კიდე ხო აბარა თავის თავა და იცი ამა ინტერესებს ანუ ისრაელის თემა შევეხო და შემდეგ გადავიდეთ სიმღერებზე იმიტომ რომ ჩვენს ფანპეიჯეც აიტვირთა ვიდეო შენ იყავი იქ და საოცარი გამოხმაურება მოყვა. მე ვამბობ ხოლმე მხოლოდ დადებითზე, იმიტომ უარყოფით ისეთი არც არაფერი არ არის. მე ვიტყვი მაგი უარყოფითთან დაკავშირებით, აუცილებლად უყურეს თემა რა არის. ჩვენ ჩავედით იმისათვის, რომ ქალთა დღე მიგველოს ამ მთელი სამყაროსთვის, იმიტომ რომ ისრაელი ფაქტურად შეიძლება ითქვას, რომ ესეთი უზარმაზარი ბირთვია, რომლიდანაც შეიძლება მთელ სამყაროს მიმართო, თუნდაც იმიტომ რომ სულიერ ჩვენი რაღაცა სულიერი საწყისი ალბათ იქიდან არის, ხო? მე ესე გურძნობდა ესე მესმის ჩემი ენიდან გამომდინარე. ჩავედით და აბსოლუტურად ყველა გამომსვლელმა სანამ ჩვენ სიმღერებს დავიწყებდით მიულოცეთ ყველა ქალბატონს, ოღონ მიულოცეთ უკრაინელი ქალბატონების თამადობით. უკრაინელი ქალბატონების თამადობით მიულოცეთ მთელს სამყაროს ქალბატონებს 8 მარტი. Ну, მარტის 10 რიცხვი იყო მართალია. ეს მომენტი ამოჭრილია და აქვთ მარტო ბოლო სიმღერა, რომლის წინაც ვთქვით, რომ ვემიჯნებით ყველანაირ ძალადობას და ვემიჯნებით ყველანაირ ომს. და ეს ჩვენი საქმეა და ჩვენ უნდა ვაკეთოთ ეს საქმე და ამ საქმის გულისთვის ვართ ჩამოსული, რაღა თქმა უნდა ქალბატონებს ჩვენ პატივს. ისიც ამოჭრილა პირდაპირ აქვს დადებული გახსენით გულები, ეს კარგია რომ ბეცნუემ დურები შეبرენელანელა გავხურდები. ხო ეს კარგია რომ დადებული აქვს და წინაპირობა ხო შეიძლება რომ ჩვენ არა მოვჭრით. ვიცი ჩემო სიყვარულო, არა მოვჭრით. მე ძალიან გამიხარდა ის რომ რა თქმა უნდა სოლიდარობა უკრაინას და რა თქმა უნდა ლოზუნგით ჩატარდა კიდეც ეს გონისძიება და როცა შენი საქმეა სიმღერა ხო თავისთავად ვერ შეჩერდები როცა ამითი სულდგმულობ და ამითი გაგაქვს ადამიანს თავი თუმცა ეს იმას არნიშნავს რომ შენ სოლიდარობას არ გამოხატავ ხო რაღა თქმა უნდა იცი რა ყველაზე მთავარი რა არის ყველამ ხა მე თოფის ხელში ჭერა კი ვიცი და იარაღის ხელში ჭერა ვიცი მაგრამ ხო ალბათ ისე არ გამომივა როგორც სიმღერა ალბათ ისე არ გამომივა როგორც გამომივა თოფის ხელში წერა ისე შემე. ხო და მე ჩემი საქმიდან გამომდინარე ვამბობ ამ პროტესტს და ა მოდი რა შენ დაინახე ის რომ მე ვამბობ ამ პროტესტს და ჩემი საქმიდან გამომდინარე და მე დამიწყე ლანძღა თუმცა სალანძღავი სიტყვები იქ არის ხო? ხო იყო იქ რომ რაიმ ღერებად და ასე შემდეგ და მე მინდა მიმართო ამ ხალხს ჩემო ძვირფასებო ჩემო კარგებო მე ძალიან დიდი მადლობა იმისათვის რომ ჩვენს სფეროს ასე დიდი ყურადღებით უყურებთ და პლუს ამას ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენ ფანპეიჯს ასე
რეიტინგი აუმაღლეთ და პლუს ამას კიდე და ასე რომ გიყვარვართ ჩვენს ძალიან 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 გიყვარხართ კი ბატონო შენ ქეფერებით მე ხალხს ძალიან ძალიან უყვარხარ და მე ძალიან მიყვარს ქართველი მაგათ შემიყვარდი იმის შემდეგ რაც ჩემი სახელობის სიმღერა ჩაწერე რა ეხლა მინდა მე ეს გავაჟღერო ჯერ მე გავაჟღეროთ მეორე სიმღერა ესე იგი ეს სიმღერა ეკუთვნის ხო არა ეს სიმღერა ეკუთვნის სიმონ დიასამიძეს რომელიც არის ემიგრანტი არ არის საქართველოში ამერიკაში მოღვაწე ემიგრანტია და არაჩვეულებრივი ადამიანი ყოფილა თუმცა მე მას პირადად და არ ვიცნობ მაგრამ დაუკავშირდი ასევე ძალიან ლამაზი და არაჩვეულებრივი ხალბატონისგან დაუკავშირდი მარიკა კაცარავასგან მე თამამად შემიძლია ვთქვა რომ მარიკასთან ძალიან დიდი მეგობრობა მაკავშირებს არაჩვეულებრივი მართლა ფანტასტიკური გოგოა გარდა იმისა რომ ძალიან მაგარი რეჟისორია, ძალიან მაგარი მომღერალია და ძალიან მაგარი ადამიანია. პლუს ამას მინდა თქვა, რომ ანუ ბოლო სიმღერები არის სწორედ მაგ სტუდიაში. მარიკასთან არის გაკეთებული. Ну, მანამდე იყო, რომ ზაზასთან იყო გაკეთებული რამოდენიმე სიმღერა და ეხლა მარიკასთან ძირი ფაქტორად დავსახლდით მარიკასთან კაცარავასთან, თუ გიგვისმენს ეხლა. ხო და ეს ვერსია მომასმენინა მარიკა, მოგონ ბატონი სიმონ დიას სამიძის შესრულებით, რომელიც აი ესე რაღაცა ინსტრუმენტთან უკრავდა ამას ყველა. ტექსტი იყო უკვე. ტექსტი იყო, რომ რაღაცაო თამუნაზე სიმღერა უნდა გამღერო და მეგრევე ამომი ტიპტივი და თამუნაჩი გოგიძე. უთყარი, ჩემს უფროს უნდა მიუძღვნა სახელობით სიმღერა მეთქიდა. მარტო შენ უფროსო, მეთქარი არა. შემდეგ უნდა მიუძღვნა ჩემს თაკო მელიქიშვილს. მარტო თაკოს. არა, მე უთხარი მარტო თაკოს არა. HR-ი გვყავს კიდე ჩვენ და გამახვა ყველა, რა ხედა? ყველა გამახსენდი და აი ესე ბედნიერად მე და ერეკლემ ჩავწერეთ ეს სიმღერა და ესე ვადიდეთ თქვენი სახელით ჩემო ძიებს. მე მოვისმენ ჩვენს ეთერში. მოდი გავაშვა. ვერსიისთვის ძალიან დიდი მადლობა მარიკა კაცარავას, რომელიც ძალიან მაგარი გოგოა. და კაცარავა თუ კი მისმენ ოქრო ხარ შენ. რამიშვილების ოჯახი გვესტუმრა. Ну, რამიშვილების ოჯახის ნაწილი, ასე ვთქვათ, ორი ვაშკაცი. კი ბატონო, ჩვენ ახლა ლაშა და ერეკლე, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ესე იგი, მე ახლა ხო ვისმენდი ამ სიმღერას თამუნიაზე, რიგის პირველი სიმღერა, რომელიც დავაპრემიერე და აი წარმოვიდგინე უკვე, როცა მე ეთერში ვიქნები, რამდენი ადამიანი მოითხოვს და მე მაჩუქებს. აუცილებლად გაჩვენე, მე პირველი შენ გაჩუქებ ამ სიმღერას. მე ახლა ამას ფიქრობდი, მიხდი როგორ მასი ამოვნებენ ახლა იმით, რომ ეს სიმღერა. შეხედე როგორ ის არა ქონ, ჩემი ნამღერით, არა, კაი, ჩემი ნამღერი შენ ამაში. ჩემს ნამღერს, ანუ მაჩუქებენ მსმენელები მე და მე ანუ თაკო თაკო ეს შენ და შენ ხოლმე ხოლმე კარგი იცი ამა ინტერესებს ახლა ვიკეი ფოთ სიმღერას მინდა შევეხო იმიტომ რომ აი მართლა ზე პოპულარული არის კი დღემდე ეს გელასტურვას დამსახურებაა მე თამამად შემიძლია ვთქვა იმიტომ რომ გელა ძალიან მაგარი ადამიანია მე ვიდა გელა და ცეკვავს ყველა მე ვიკითხოთ ვაიბერში მწერს ხოლმე გელა ძალიან მაგარი კაცია კი ბატონო გელა თუ კი გვისმენ ჯიგარი ხარ, უყვარხარ ყველას. მანიშმა. მანიშმა, ბეზედერ. ხოდა. ხოდა, მე ივრითულს მასწავლის ხოლმე. კი ბატონო, ხოდა. გელამ დაიწყო ამ თემასთან დაკავშირებით საუბარი და რაცხა ჩავწერო ძამია. ხო, რაცხა ჩავწერო ძამია, მე მაგარი სიმღერა მაქვს და რაღაცა სხვა ენაზე იყო ეს სიმღერა და მე გადმოვიტანეთ აქეთ. ნანა ცინცაძემ დაწერა ტექსტი, ძალიან მაგარი ტექსტია, მე თუ მკითხავთ იმენა. ისეთია რომ აი მართლა. მაგრა წაიღო ასე. კი ბატონო, მაგრა წაიღო და მუსიკაც ისე გემრიელი ამყოლია, სადაც აი ახლა ისრაელშიც რო ვიყავით, იქაც რო ჩაირთო ეს სიმღერა და რო დავიწყე სიმღერა, მთელი დარბაზი ფეხზე ადგა და ამბავი იყო ისეთი, რომ მეტი რო არ შეიძლება. კარგი, ეხლა რა შეიძლება ცოცხალ შესრულებას დღეს სანამ ჩვენ ამ სიმღერას წარმოვადგენდეთ ჩვენს ეთერში, მინდა აღნიშნო რომ ჩვენი გადაცემის პირველ ბლოკში ჩვენი სტუმარი იყო თემურ ციკლაურის შვილი, თეთი ციკლაური, უნიჭერეს ქალბატონი და შეიქმნა ახალი ვერსია ყველასათვის ნაცნობი სიმღერის მეტლე, რომელიც გავაჟღერებთ ჩვენს ეთერში. თავად ქეთი ასრულებს ამ ახალ ვერსიას, ბორიკო შხიანს ეკუთვნის ახალი ვერსია და უკვე ჩვენს მუსიკალურ ბაზაში იქნება, როცა მოხვალ ორშაბათს, ხო? კი ბატონო, ორშაბათს. ხო და რაღაცა ძალიან კარგად კარგად დაემთხვა ის მომენტი, როცა ეს მინუს ფონოგრამა გადამქონდა, რაღაცა დავიბენისავით, იმიტომ რომ ეს არის სიმღერა, რომელსაც თემურ ციკლაური ასრულებდა. ეს არის სიმღერა ბატონ ბორის ხიანის, კი ბატონ ბორის ხიანის სიმღერა, რომელსაც ასრულებდა თემურ ციკლაური და ეს სიმღერა არისო და აღარავის აღარ ახსოვდა. თუმცა ძალიან ძველი სიმღერა არის, ფაქტიურად სიყვარულზე, სიცოცხლეზეა და ესეთი ცოტა აზიური
ხომ არ აპირებ რომ ჩაწეროთ ან არა თემურის მერე ამ სიმღერის ჩაწერა არ გამოვა, მაგრამ მაესტროს პაპას სიკვდილის შემდეგ, გარდაცვალების შემდეგ მე დავურეკე ბატონ ბორისს და ვთხოვე რომ უთხარი მაესტრო, თუ შეიძლება მე ხანდახან ამ სიმღერას ვიმღერებ სახლში კორპორატიულზე, თუ დამხთავთ მე ბედნიერი ვიქნები და მინუს ფონოგრამაც გადმომიგზავნა. აქედან გამომდინარე ეს სიმღერა ფაქტურად ჩემს რეპერტუარში ჩაჯდა და დღესდღეობით აგუშინაც საღამოთ ჩემთან ერთი ამბავი იყო, ჩემი მეგობრები ვიყავით შეკრებილები ისრაელიდან, საქართველოსდან და იქ რო ვიმღერე აი ეს ხალვათად მინუს ფონოგრამაზე, ყველამ განსვიფრთა ეს სიმღერა, არ ვიცოდით, არ ვიცით საიდან, როგორ, რანაირად და უცებ აი ესე ფაქტურად შეიძლება თქოს რომ შევისის ხორცე ეს სიმღერა. თუმცა პაპა თემურიმ ამ სიმღერით საკმაოდ დიდი კვალი დატოვა. ძალიან მაგარი სიმღერა. კარგი, ეხლა მოდი ახალ სიმღერაზე ვისაუბროთ, ანუ კიდევ ერთი ახალი სიმღერა, ესეც უკვე მოვისმინე მე და ძალიან მომეწონა. ეს გახლავთ სიმღერა და მაგარი სახელწოდება აქვს, როგორ მენატრება. როგორ მენატრება. ეს სიმღერაც ბატონ სამსონს ეკუთვნის, დიასამიძეს. თავდაპირველად პირველი ვარიანტი ამ სიმღერის რომ მოვისმინე, რომელსაც სამსონი ასრულებდა, ლამაზი, ძალიან კარგი დავარცხნილი სიმღერა იყო, მაგრამ მარიკა ქაცარავა მისევდა ისე, რაღაცა ძალიან ბევრი მომივიდა მარიკა ქაცარავა, მაგრამ იყოს. რატო? როგორ ამბა, ვაქოთ, ვადიდოთ. ვადიდებ შენ სახელს რაღაცა. ხო, მარიკამ ძალიან მაგარი ვერსია შექმნა ფაქტიურად, ესე შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ის რაც მე მოვისმინე, ის სულ სხვა იყო და მარიკას ხელთქმნილი სულ სხვა. ამას დაემატა კიდე ფაქტორი. ისე პლუს ბეკებიც მასე გასაცხოთ. არა, მიმიშვი იქამდე. აი, არ ვიცი. ხოლმე ყველას. დავამთავრე ყველას. ისთვის მოკასტობრებიო, მეკითხებია, კითხოს აბაზო შეს. არ ვიცი, ხო და პლუს ამას ერთვის ხუჩა მაღლაკელიძის არაჩვეულებრივი თითები, რომლებსაც გიждები. საოცარი, აი უმაგრესი პროფესორი, თუ კი საქართველოში ვინმე არსებობს, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ გიტარასთან რაიმე ახლო ურთიერთობით არის დაკავშირებული, პირველთა შორის არის ხუჩა მაღლაკელიძე და მოვიკითხავ მას. და ამ ყველაფერს კრავს და აი უზარმაზარ სიყვარულს ბადებს მართლა მარკა კაცარავას ბექები, რომელიც ფაქტიურად ადუეტებს სიმღერას და მეც და საოცრად ვხდება შეხმას ეს ერთობლივად წარმოდგენილი. და ყველაზე მთავარი, იმ დღეს არ ვიყავი ფორმაში, ოღონდ მართლა არ ვიყავი ფორმაში და მარიკას ვეუბნები რომ მეთქვა რაღაცა ისე არ გამოვა, ცოტა შეიძლება ხრინწი წამოვიდეს ასე და არა კარგი ხრინწი, კარგია კაცო, როცა ამღერი ხარ ისე რა გასახო, მაგრამ იქ ხრინწი არ არის, არა. ხო და პლუს ამას რო დაემატა მარიკას ბექები, გაათფო. ძალიან გაათფო და გამოვიდა საოცარი სიმღერა, რომლის მუზაც სიყვარულია ჩემო ძვირფასო და ვადიდებ მე შენ სახელს. სიყვარულია. აი ესე ამბობს ეს მუზა. კი ბატონო, რომელიც გვაერთიანებს, რომელსაც უყვარ ხარ. მაგრამ სიმღერა თამუნია მაინც ხო არის. არა, თამუნია შედევრია ამ ქვეყნიური, რომელიც რო შეიქმნა იმ წამს ბატონმა სამსონმა ბრძანა რომ აი ეს არის რაც არისო და მე კიდევ ერთხელ მინდა ბატონ სამსონს ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო. მე მგონი კიდევ ერთი სიმღერა მოდის, მოღელავს და ამ სიმღერის პრემიერა სავარაუდოდ გიორგისთან იქნება. იქნება გამოითვლის. გამოითვლის ზოდიაქოს, რომელი ნიშანი ვარ მე, შენ, ჩემი და შენი კავშირი როგორია და ლაშა უნდა გაითვალისწინოს. ლაშა აუცილებლად უნდა იყოს, ოღონდ წვერ გაპარსული, წვერიან კაცებს ვერ იტანენ და ხო და რაღაც ბილადენის ბაკაცივით დადიხარ, გადავირი. ხო და ასე დამგვარად, აი სიმღერა ძალიან ლამაზია, აი ძალიან ლამაზი სიმღერა. ხმით საერთოდ არ მაქვს ნამღერი, აი ესე ვიღუღუნეთ მე და მარიკამ და გულით არის ნამღერი. სიყვარულით არის ნამღერი და ვინც სხვათაშორის ირაკლი კაცარავაც იქ იყო და ირაკლიმაც თქვა რომ აი ძალიან ლამაზი სიმღერა გამოვიდაო. კაი, ერეკლეც ახლა მოისმენს ხომ სიმღერას? ერეკლეც ახლა მოისმენს ამ სიმღერას. მამი, არ გინდა მოვისმინოთ ეს სიმღერა. დავემშვიდობოთ ბარემ ხო? კი ბატონო, დაგემშვიდობებით. წარმატებები ერეკლეს პირველ რიგში, ფეხბურთში. იმედი მაქვს საომალოთაც აუცილებლად გვესტუმრება, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ძალიან მოეწონა ჩვენი სტუდია. აჰა, იქეთ შენ ზიხარ და როგორ არ მოეწონებოდა? აბა, გეთახმები ხო? მე არა, ილაშას არ ვიცი რა ჭირს, რატო იცნის ამდენს? ლაშა რა? რაში? რა, რა? გაიგინე, ფარული კამერა კი არ არის, არ დაიდარდო.
ნუ და ხო, ძალიან დიდი მადლობა. შენ ძალიან დიდი მადლობა ჩემო ძვირფასო. ძალიან დიდი მადლობა ჩემს გიორგი მშვენიერაძეს, რომელიც ყოველთვის ჩვენი, ჩემი, შენი და მთლიანად ჩვენი ქართული შოუ ბიზნესის ფაქტორად შეიძლება ითქვას, აი ესეთ მაკონტროლებელ მაცოცხლებელ მუზად არის მოვლენილებული, როგორც კი შეხედავ ანათებს და ასხივებს ნეტარატო. და ძალიან დიდი მადლობა ჩვენ ჰოლდინგს იმისათვის, რომ ჩვენ ერთად ვართ, მთავარია ფორტუნა, ხო ფორტუნა არა, არ დაიდარდო მაგარია. დანარჩენი მთავარია, ერთად ვართ და ყველაფერი კარგად იქნება, როცა ერთად ვიქნებით. ჩემს მსმენელებს ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ არ იშურებენ ჩემთვის თბილ სიტყვას. ეს ყველაფერი მოდის გულიდან, მე ვგრძნობ ამას და მე ვხედავ ამას. ხალხო, მიყვარხართ კეფერებით. ჩემი ხორცი და სისხლი არის მევა, ხორცი არის ჭმევა, თავალია ჩემი გული მთლიანად ქართულ ხალხს ეკუთვნის. ამას სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ ადამიან, რომელსაც 10 წლიანი ვიზა სახლში უდევს ამერიკის და არ მოიტანე შემდეგ გადაცემისას დამანახე მაინც. არ მივიდა. სურათი მაინც გადამაღებინე. კი ბატონო. მიყვარხართ და კეფერები. რამიშვილების ოჯახი უესტუმრა. დღეს და კიდევ ერთი ახალი სიმღერა და სწორედ ამ ახალი სიმღერით დასრულდება ჩვენი რადიო დუეტი, თუმცა ჩვენი ურთიერთობა 10 საათამდე გრძელდება. სიმღერა როგორ მენატრება, ლაშა რამიშვილი.